მოგესალმებით ბატონ კაკო. შიდა პოლიტიკურ კრიზისზე ვერ გვაქვს სასაუბრო, მაგრამ მაინც მინდა სომხეთის თემით დავიწყო. ძალიან საინტერესო ვითარება იქნება, ვადამდელი არჩევნები დაინიშნა. რა ცვლილებებს შეიძლება ნიშნავდეს ეს? რა ტიპის მოვლენაა? მოკლედ მოვისმენთ თქვენს კომენტარს. Ну, моклет, пирдапир შეიძლება ვთქვათ, რომ პრინციპში რუსეთი ახორციელებს შურისგებას დემოკრატიულად არჩეული პრემიერ-მინისტრის მიმართ, იმიტომ რომ რუსეთი როგორც წესი ხალხის ნების გამოხატვის წინააღმდეგ მიდის ყველგან და სომხეთი და სომეხი ხალხი ისჯება იმისთვის, რომ მათ თავის დროზე გაბედეს და გამოავლინეს თავიანთი ნება და ხელისუფლებაში მოიყვანეს არა ის ადამიანები, ვინც კრემლს უნდოდა, არამედ ვინც მათ უნდოდათ. რამდენად შეძლებენ თავიანთი პროექტის ბოლომდე განხორციელებას? Ну, ნახოთ, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, ფაშინიანს საკმაოდ დიდი მხარდაჭერა აქვს, მიუხედავად ყარაბაღში წარუმატებლობისა. Ну, ნახოთ, დაუკვირდეთ. აქ პრობლემა მარტო იმ თვალსაზრისით არა გვაქვს, რომ სომხეთში ახალი არჩევნები იმართება. საერთოდ გადალაგება მიდის საერთაშორისო პროექტების და მე ყველაფერს დაუკავშირდებდი საქართველოს სამწუხაროდ ბიძინა ივანიშვილმა მოახერხა, რომ ყველა საერთაშორისო პროექტი, რომელიც ერთხელ და სამუდამოდ გარანტირებულად დაუმკვიდრებდა საქართველოს ადგილს სატრანზიტო გზაზე, პრაქტიკულად და გააჩერეს ახალქალაქი კარწახის რკინიგზა, გააჩერეს მოდერნიზაცია ზოგადად რკინიგზის. დღეს უკვე ორლიან და გიანი და ჩქაროსნული უნდა იყოს საქართველოს რკინიგზა და არ არის სამწუხაროდ. გააჩერეს საერთოდ და გამოსაზღვრელი ვადით ანაკლიის პორტი და ორ ავტობანი, არ ვიცი, დასრულებული არ არის და საკმაოდ დიდი დრო გავამანამ სანამ დასრულდება. ეს ყველაფერი არის საერთაშორისო პროექტები, ეს ყველაფერი არის საქართველოს საერთაშორისო სატრანზიტო კონტექსტი. ძალიან საინტერესო და სწორედ ამ მიმართულებაზე საუბრობდა სხვათაშორის საგარეო საქმეთა მინისტრიც დღეს, რომელმაც თქვა, რომ აი ამ ვითარებაში, ამ გეოპოლიტიკურ კონტექსში საქართველოს არ აქვს ფუფუნება იყოს ღრმა პოლიტიკურ კრიზისში და ამიტომ ეჩქარებათ პარტნიორებსაც. ფიქრობთ, რომ უშედეგოდ დასრულებული მოლაპარაკება მნიშვნელოვნად ზრდის ამ საფრთხეებს საქართველოსთვის? კი, ზოგადად ძალიან ცუდ და მძიმე დღეში ვართ. ჩვენი თავისთვის ვართ ყველაზე ძვირფასები, მაგრამ დანარჩენი მსოფლიოსთვის არა ვართ ესე ყველაზე ძვირფასები, ხო? ჩვენ დანარჩენ მსოფლიოს უნდა შევთავაზოთ ჩვენი თავი რაღაც ფუნქციით. ჩვენი ცეკვა და სიმღერით კი არა. ჩვენი ცეკვა და სიმღერა, რა თქმა უნდა, აინტერესებთ. ჩვენთვის პირიქით ყველაზე ძვირფასია. მაგრამ დანარჩენ მსოფლიოს ვაინტერესებთ თუ რა შეგვიძლია ჩვენ შევიტანოთ საერთო სარგებელში და საქართველოს საერთო სარგებელში შეეძლო შეეტანა თავისი გეოპოლიტიკური მდებარეობა, თავისი სატრანზიტო ფუნქცია. დღეს ეს სატრანზიტო ფუნქციის, დღეს ამ სატრანზიტო ფუნქციის ალტერნატივა სამწუხაროდ კეთდება ჩვენი სამხრეთით, ხო? აზერბაიჯანი, ნახეჭევანი და შემდეგ თურქეთის გავლით. და ბიძინა ივანიშვილმა ყველაფერი გააკეთა, ვიმეორებდა ქართული ოცნების ხელისუფლებამ, რვა პროექტები დასრულებული ყოფილიყო უკვე. და დღეს უკვე იმის გამო, რომ აქ ეს პროექტები არათუ დასრულებული არ არის, არამედ დაწყებულიც კი არ არის, ნორმალურ კონდიციამდე მიყვანილიც კი არ არის, სწორედ ამიტომ გამალებული ტემპით მიმდინარეობს ჩვენი ალტერნატივის მშენებლობა და ამის შემდეგ უკვე ბიძინა ივანიშვილმა თავისი გასაფუჭებელი უკვე გააფუჭა. კი ბატონო, დაუბრუნდეთ შიდა პოლიტიკურ კრიზისს ამ კონტექსტში, იყო საინტერესო, რაზეც საუბრობდით და მინდა ბოდიშს გიხდით ცოტად რო გვაქვს, ამიტომ მოკლედ რამდენიმე თემა უნდა მოვასწროთ. აი პრემიერმა ღარიბაშვილმა თქვა დღეს, რომ იმედი აქვს, რომ კონსტრუქციული ოპოზიცია მიიღებს გონივრულ სახელმწიფოებრივ გადაწყვეტილებებს. თავრობის ხდომაზე თქვა, აი კონსტრუქციული და გონივრული, ამ ორი სიტყვის გამოყენება რაზე მიანიშნებს? ანუ არის მოლოდინი, რომ თუნდაც ამ მაგიდაზე იქნება რაღაც განსხვავებული გადაწყვეტილებები, თემები, რომელზეც შესაძლოა აზრთა სხვადასხვაობა იყოს თავად ოპოზიციაში? ღარიბაშვილის ტვინისთვის კონსტრუქციულობა არის, აი როგორც ბიძინა ამბობდა,
ან დამემორჩილებით, ან პროკურატურის კიბეებზე, ვიც დაგიხენებთო, ხო? მისთვის ან ამბობდა, რომ აი ნახეთ რა კარგი ოპოზიცია იქნება და ასახელებდა რაღაც ორ თუ სამ პოლიტიკურ ორგანიზაციას. ხარიბაშვილის ტვინისთვის კონსტრუქციული არის ოპოზიცია, რომელიც გააკეთებს იმას, რაც მათ უნდათ. ოღონდ რაც მათ უნდათ, ის არ არის ქვეყნისთვის კარგი. ამიტომ დიახ, ოპოზიცია არის კონსტრუქციული, ჩვენ მზადა ვართ შეთანხმებისთვის, ოღონდ შეთანხმება უნდა მოხდეს კრიზისის წარმოშობის მიზეზებზე. შეთანხმება ვერ მოხდება კრიზისის შედეგებზე. შედეგები არ გამოსორდება, თუ შედეგის საწყისი მიზეზები არ გამოსორდა. და უფრო მეცაც გეტყვით, თუნდაც მუშებთახტებით ინფორმაციი, რომელიც დღეს მიმდინარეობს, კიდე უფრო ვარეს დღეში აღმოჩნდებიან ქართული ოცნების წარმომადგენლები, როცა ევროპარლამენტის დელეგაცია შეიქმნება დასაკვირებლად საქართველოში მიმდინარე პროცესებზე, როცა ამერიკელები ჩაერთვებიან ჩვენ შიგნით მიმდინარე პოლიტიკურ კრიზისში. ამიტომ გზამშვიდობისა ჩვენ ძალიანაც არ გვეჩქარება, ან ეხლა განიმუხტება კრიზისი, ან უახლეს პერიოდში, როცა დამატებითი ძალები ქართული ოცნებისთვის არასასურველი პოლიტიკური ძალები ჩაერთვებიან ამ კრიზისის მოგვარებაში. იბატონო, ველოდებით მედიაციის გაზრდას, ვახსენეთ, რომ შეერთებულ შტატებში არის მოსმენა და მოკლედ გამადიდებელი შუშით გვიყურებენ საერთაშორისო პარტნიორები. მინდა ძალიან მოკლედ კითხოთ გუშინ სააკაშვილის გუშინდელ ინტერვიუზე, რომაც თქვა, რომ აი როგორც მზეს უყეფენ ძაღლები, ისე მას ვერაფერს ვერ აკლებს კრიტიკა და აი აბა შემომიშვან ჩემს ქვეყანაში შექმნან თანაბარი პირობები, სად იქნება ივანიშვილი, გაჩვენებთ რამდენიმე დღეში. როგორ აღიქვით ეს კრიტიკა, როგორ უნდა აღვიქვათ? ხომ არ ნიშნავს იმასაც, რომ აქ ყოფი ოპოზიცია ცა რაღაცას ვერ აკეთებს ისე, როგორც მაგალითად სააკაშვილი გააკეთებდა? ახლა ბოდიშვიხთი, მაგრამ შემომიშვან და მერე მე ვიცი რას გავაკეთებ. ხო, ახლა ჩვენც რომ მიგვიშვან, ჩვენც ვიცით რას გავაკეთებ. ხო, ახლა ეგ უკვე თავშივე გამორიცხულია. ხო, რაღაცები გვაპიკოლებს ჩვენც, ისევე როგორც აპიკოლებს მიხეილ სააკაშვილსაც. ამიტომ ამ თემაზე ნუღარ გავაგზელებთ ლაპარაკს. მიმიშვით და მერე ყველაფერს გავაკეთებ. ამაში ლოგიკა არ არის, მაგრამ მოდი, არ გვინდა ძალიან მსხვილი პოლიტიკური ფიგურის, მაგრამ მაინც ამ შემთხვევაში ერთი კონკრეტული ფიგურის ნათქვამის აი ესეთ მაღალ დონეზე აყვანა. მიშა სააკაშვილს ნამდვილად ყავს ძალიან ბევრი მომხრეები, ოღონდ თავში არასწორად მიმაჩნია. ერთი ლუი მე-12 თუ მე-14 ვიცოდი, რომელიც მზეს უწოდებდა თავის თავს და არ ღირს უბრალოდ მზეზე თავის შედარებები. არავინ არ ვართ არც მზეები, ერთი ჩვეულებრივი ადამიანები ვართ, რომლებაც ჩვენი ქვეყნის ბედიღბალი უნდა გადავწყვიტოთ. და დამოკიდებულება, რომ ნუ დადიხართ ტროტუარებზე, გადადით ქუჩაში, ესეც ბატონი პრეზიდენტის გამონათქვამია, ჩვენ ტროტუარზე მაინც დავდივართ და ის ამწუჩი 2000 კილომეტრია საქართველოდან. ტროტუარზეც არის. ხო, ჩამოვიდეს დადგეს ტროტუარზე, თუ ესე ძალიან უნდა, არავინ მე პირადად წინააღმდეგი არ ვარ. ოღონდ ეხლა იცით რა, ვერ ჩამოდის, იმიტომ რომ თურმე მოერევიან. ჩვენც რო რაღაცაში გვერევიან, იმიტომ ვერ ვაკეთებთ რაღაცებს რა. მადლობა. კაკო ბობოხიძეს უსმენთ პირდაპირ ეთერში ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერს.